გამარჯობათ. მოგესალმებით ყველას. ტრადიციულად ხეს ოქშაბოქია და ამერიკას პრეზენტაციას Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიების შესახებ მომაკვდა ძალიან საინტერესო ინფორმაციები. თუ არ ესმოდა პირველად აქ და სხვა დროს არ დაგხვდები ამ პრეზენტაციას, ძალიან მოხარული ვიქნები, რომ ახლა ეს პრეზენტაციაზე გაიგონ ძალიან ბევრი რამე. აი ამ ახალი ინოვაციური ტექნოლოგიის შესახებ, რომელსაც სინებიანი სატრანსპორტო ეკოლოგიური ინოვაციური ტექნოლოგია ჰქვია. შემცენაზე მეგობრებო, ეს ინოვაცია ნამდვილად ეკოლოგიურია, ნამდვილად ის არის უახლესი ტექნოლოგია და ის არის ყველაზე რეალური ტექნოლოგია, რომელმაც შეიძლება შეცვალოს დღევანდელი ტრანსპორტი, რომელსაც აქვს უდიდესი პოტენციალი, რომ ზუსტად აი ამ როგორ ას ქვათ დღევანდელ სიტუაციას მოძებნოს ის გასაგები, რაც აუცილებელია, თუნდაც იმიტომ, რომ ადამიანმა იცხოვროს ჯანმრთელ გარემოში, კარგ ეკოლოგიურ პირობებში, საინტერესო დააკოს თავისი ცხოვრება, თავისი ბიზნესი, კეთილგონიერად იმოქმედოს და იმუშაოს ყველა მხრივ და სრულყოფილად გამოუყენოს თავისი პოტენციალი, რაც კი მას გააჩნია. რადგან როდესაც ჩვენ გვაქვს ისეთი კატაკლიზმები, ისეთი გაუარესებული გარემო ეკოლოგია, ისეთი დაბინძურებული ჰაერი, რომელსაც ახლა მე სლაიდებზე გაჩენებ, სრულიად წარმოუდგენელია, რომ ადამიანს ჰქონდეს შესაძლებლობა გამოავლინოს ყველა თავისი ნიჭი, თავისი უნარი, თავისი პოტენციალი და კარგად ააქტიურ თავისი ცხოვრება და თავისი ბიზნესი, თავისი კეთილდღეობა. გეტყვით, რომ მე ქეთევან ნასყიდაშვილი ვარ, რომელიც Skyway-ში მოვედი, Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიაში მოვედი 2018 წლიდან, ვარო მასტერი, ჰყავს ჩემი ჯგუფი, ჩემი გუნდი, რომელთანაც ერთად ვმუშაობ, მაგრამ ჩემი გუნდის წარმატება, რა თქმა უნდა, წარმატებულები არიან. ჩემს გუნდში ორი ადამიანი არის წარმატებული, მაგრამ მე ავთვლი, რომ მთავარია ჩემი და ჩემი გუნდის წარმატება. მინდა, რომ ყველა ადამიანი, ყველა ქართველი ინვესტორი, ყველა ქართველი პარტნიორი და აქციონერი Skyway-ში იყოს წარმატებული, იყოს გამარჯვებული და ყველამ ერთად ერთიანი ძალისხმევით და ერთიანი მუშაობით მივახწეროთ იმას რისკენაც ზუსტად, რისკენაც ზუსტად, რომ Skyway-ის ტექნოლოგია, iOS კომპანია, iOS ინოვაციური ტექნოლოგია იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი, ყველასთვის გასაგები, ყველასთვის ყველასთან მოწონებული და მთელ მსოფლიოში აღიარებული. და ეს ხე იქნება მაშინ, როდესაც ეს კომპანია გავა ბაზარზე, მოიპოვებს იმსოლუფლებიან, საერთაშორისო ბირჟაზე იმსოლუფლებიან კავშირს და იმ სოლუფლებიან ონლაინ სიტუაციასაც მას სჭირდება, რომ განავითაროს თავისი ტექნოლოგია, განავითაროს თავისი სატრანსპორტო ტექნოლოგია, თავისი ტრანსპორტი მთელ მსოფლიოში. აიღოს ძალიან ბევრი ტრასები, გადაიყვანოს მილიონობით, კი არადა მილიარდობით ადამიანი და გადაზიდოს ის დიდი ბოძი, რომლისთვისაც სპეციალური სატრანსპორტო სახეობებია შექმნილი. მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ ეს ტექნოლოგია დაიბადა არა გოშინ და არა ძალიან ცოტა ხნის წინ. მაგალი კომპანიის ჩამოყალიბდა და დარეგისტრირდა ინგლისში, ინგლისის იურისდიქციაში 2019 წელს, მაგრამ აი ამ ტექნოლოგიამ ძალიან დიდი ხნის გზა გაიღო. 40 წელიწადზე მეტი იმუშავდებოდა და 40 წელიწადზე მეტი იხვეწებოდა ეს ტექნოლოგია იმ გენიალური ადამიანის მიერ, ვინც შექმნა ეს ტექნოლოგია და ვინც დააფუძნა ეს ასეთი მნიშვნელოვანი სახის კომპანია და დანერგა და ნერგავს კიდეც აი ამ ახალ საოცარ ეკოლოგიურ ტექნოლოგიას.
ეს არის ტექნოლოგიის ავტორი და ინჟინერი, აკადემიკოსი ანა პოლიუნსკი, რომელიც აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიაზე მასაც 40-ზე მეტი მუშაობს და მან შვილის გამოძახდა ეს ტექნოლოგია და როდესაც ყველაფერი წახდა, ყველაფერი ტექნოლოგიას მოუყანა ფოკუსში, როდესაც ყველა მანი დაამუშავა და როდესაც ყველა ის ნიუანსი მოუყანა სისტემაში, რაც ჰქონდა მას გეგმაში და არის ისურული ჰქონდა, გამოიტანა სააშკარეოზე და სწორედ ამიტომაც უკვე 6 წელია, 5-6 წელი წადია დაახლოებით და ეს კომპანია და ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია დიდ ინტერესს და დიდ მოწონებას იმსახურებს მსოფლიოს 200 ქვეყანაში და სწორედ ამიტომაც ჰყავს 900,000-ზე მეტი. თანდათან როგორც ყოველწლიურად ემატება მას ახალი ინვესტორები, ახალი პარტნიორები და თანდათანობით ერთ დიდი მეგობრული ოჯახი თანდათანობით უფრო იზრდება და უფრო მოტივირებული ხდება, რომ აი ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია მთელ მსოფლიოში განერგოს და შეცვალოს ის დღევანდელი კატაკლიზმები, ის დღევანდელი ტრანსპორტის მიერ მოყენებული ზიანი, რომელიც ფაქტიურად უარყოფითი მაჩვენებლებით შეუფასებელია, იმდენად ძლიერია დღეს აი ამ დღევანდელი ტრანსპორტის, აი ასეთი მაქსიმალური რაოდენობის ტრანსპორტის მიერ მოყენებული ფარალი და ზიანი. ჩემო მეგობრებო, პირველ რიგში, როცა ვაპარაკობ ჩვენ დღევანდელ არსებულ პირველი დონის ტრანსპორტზე, უნდა გამოკვეთილად ვთქვათ, რომ მას აქვს რამდენიმე ძალიან დამაუხრებელი, ასე ვთქვათ, პრობლემა. ეს სამეთ აქ მოგესალმები ხარკინა, მადლობა. და ზუსტად ის მინდა ვთქვა, რომ აი ასეთი თეა ის უკავშირში მწერს, რომ ხმაურია და ისევ ხმაურია, ძალიან ხოლთაბა მომეთის კავშირი ისმის კიდევ რაიმე ხმა ბობის კერტის, მაგრამ მე და ხმაურ ვიდა, რომ უხმაურად წარემართოს ეს პრეზენტაცია. როგორ ისინე საინტერესოა რა კონ, ყველაფერი გავას სწორე, ყველაფერი ნორმალურად არის. პატეტელი გვიან დავიწყე. გვიან დავიწყე იმიტომ, რომ მართლაც მეზობლად იყო ხმაური და ცხოველამ შეეჩერებინა ცოტა ხნის რამდენიმე ხნის დახლობთ 40 წუთით ეს ხმაური და ამიტომ ცოტა გვიან დავიწყე, მაგრამ მას იმდენად ძლიერად დამწყია, რაღაც წუთები გადავაწყინე. მეგობრებო, გავახსენებ, აი ის მინდა გითხრათ, რომ არის ზუსტად ეს მნიშვნელოვანი პრობლემები, რომელიც ახასიათებს დღეს პირველი დონის ტრანსპორტს. ეს არის გადატვირთული სატრანსპორტო გზები და მაგისტრალები, უსაფრთხოების არარსებობა, დაბინძურება გარემოში, ძალიან ძლიერი მეთოდები და დიდი ენერგეტიკული დანახარჯები. ახლა მინდა რომ ერთ მნიშვნელოვან საკითხს შევეხო, რასაც ქვია ეს გარემოს დაბინძურება. და სპეციალურად მოვანდაზე რამდენიმე ახალი სლაიდი, ძალიან მოკლედ ორი სიტყვით ვეთქვით თითოეულ სლაიდზე. აქ ხედავთ, რომ როდესაც მანქანა ჩართულია, მანქანის ძრავა ჩართულია, უამრავი დიდი რაოდენობით სხვადასხვა მომწამლავი ნივთიერებები გამოიყოფა მისი გამონაბოლ ქვიდან. ესენია კანცეროგენები, აზოტის ოქსიდები, ასევე მყარი ნივთიერებები, ლითონი, ჭარწლი და ისეთი საკითხები, ისეთი შემადგენელი ნაწილები, რომელიც ძალიან დიდ ზიანს უქმნის ადამიანს. ასევე ხუთავი აირები, ასეთი ერთ-ერთ ქალაქში არა, 2016 წელს ლონდონში ასეთი მოხალისეებმა ასეთი ქცევი ჩაატარეს. გუნდები ქალაქის ქუჩებში დადიოდნენ და მცხოვრებს, რომლებიც გაჩერებულები იყვნენ და მათ ჩართული ჰქონდათ სწრავა, სწორდება გამოეთოს ეს სწრავა და შეამოწმეს აი ამ ნახშირორჟანგის ხარეს. ეს იყო საშელად, თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან მავნე აი ეს
ანა შეგეძლოთ გამონაბოლქვი და ასე დააფიქსირეს შემდეგ აი ამ ექსპერიმენტების ჩატარების შემდეგ, რომ ის რაც გამონაბოლქვი გამოიყოფოდა მანქანებიდან, დაქოქილი მანქანებიდან, დაკავშირებული იყო ფილტრებისა და გულის დაავადებებთან. და როდესაც აი ამ პერიოდში გამორთეს ძალიან დიდი რაოდენობით მანქანების ძრავები, ჰაერში ნივთიერების ხარისხი, ანუ ჰაერის სისუფთავე 36%-ით იყო შემცირებული. ბინადართან შედარებით, თქვენ წარმოიდგინეთ, ეს რამხელა სავარაუდოა, რომ ამ ადგილებში, სადაც ექსპერიმენტი ჩაატარეს, ჩვეულებრივ ვითარებასთან შედარებით 36%-ით შემცირდა ის ძალიან ცუდი გამონაბოლქვი, დაბინძურება, რაც იქამდე იყო. ანუ მოკლედ რომ თქვა, გამოიწვია დიდი რაოდენობით მანქანების ძრავები და ჰაერის ხარისხი გაუმჯობესდა 36%-ით. ანუ ბარამოს დაბინძურება შემცირდა 36%-ით. წარმოიდგინეთ, რომ როდესაც ახლა პანდემიის პიკი იყო საქართველოში და მთელ მსოფლიოში, იყო ასეთი მდგომარეობები, რომ რაღაც პერიოდი აი ძალა ტრანსპორტის მოძრაობა. და თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც შეჩერდა ძალიან ბევრი პირველი დონის ტრანსპორტი, გაჩერდა ბიზნესები, გაჩერდა ტურისტები, ადამიანები აღარ გამოდიოდნენ მანქანებში, თუნდაც გარეთ, იმიტომ რომ ეშინოდათ დაავადების და ვირუსების. აი ამ დროს მკვეთრად გაიზარდა ატმოსფეროში, მკვეთრად გაუმჯობესდა ჟანგბადის ხარისხი და ისეთ ქალაქებში გამოჩნდა ცისფერი ცა, სანამ იქამდე დაბურული იყო და ცისფერი ჰქონდა დარიწყებული ადამიანებს. აი ეს მარტივი მაგალითი გვიჩვენებს, რომ რა დიდ ზიანს აყენებს, რა უდიდეს ზიანს აყენებს დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტი. გარდა ამისა, რომ გამონაბოლქვია ხაი ამ ავტომანქანებს, დღევანდელ ავტომანქანებს აქვს სხვადასხვა სახის ხელოვნური ნივთიერებები, სჭირდება აი ამ მანქანებს, რომელიც ასევე აზიანებენ და ასევე აბინძურებენ დედამიწას. თუ მეტყოდეთ, თუ ეს სითხე კიდე ჟონავს და ადამიანის ცხოველების ორგანიზმს ჩამლავს, ამ გარდა ამისა, საავტომობილო სითხე წარმოქმნის სითბოს და ძუძრავი ჩართულია ჟანგბადში ქიმიურ ცვლილებებს იწვევს. ის გამოყოფს მომწვანო ნივთიერებებს გარეთ, რომელიც კიდევ უფრო საშიშია ჩვეულებრივ მდგომარეობასთან შედარებით. და საქართველოში ეს განსაკუთრებით იგრძნობა, რადგან როდესაც ჩაატარეს გამოკვლევები სხვადასხვა ქვეყნებში, საქართველო გამოვიდა ევროპის ქვეყნებში პირველ ადგილზე დაბინძურების მხრივ. ეს მდგომარეობით დადგენილია, რომ აი ამ გამონაბოლქვებისგან და აი ამ ატმოსფეროს დაბინძურებისგან ყოველწლიურად 6 მილიონ ადამიანზე მეტი იღუპება მთელ მსოფლიოში. და ეს არის ძალიან ცუდი რიცხვი, ეს არის კოლოსალური რაოდენობა ადამიანებისა, რომლებიც მხოლოდ იღუპებიან იმის გამო, რომ მას რომ ისინი სოთქავენ ცუდ ჰაერს და ცუდ ეკოლოგიურ პირობებში ცხოვრობენ. და წარმოიდგინეთ, რომ ეს რამხელა ზიანი ადამიანებისთვის, გარდა იმისა, რომ თბური ეფექტი იწვევს ისეთ მნიშვნელოვან ატმოსფერულ და ისეთ მნიშვნელოვან ეკოლოგიურ საშინელ პრობლემებს, როგორიცაა მყინვარების ჩამოშლა და მყინვარების დადგმა და ზონის აწევა. მე წინარეები ნაცვლად ვკითხარით, რომ თუ ეს შემთხვევით მყინვარები ჩამოიშლება და ის დადნება დედამიწაზე, ზღვის დონე აიწევს სამი მეტრი. წარმოიდგინეთ, ეს რა დიდი კატაკლიზმების მომტანი იქნება მთელ მსოფლიოში და მთელ დედამიწაზე. აი
ასეთი აქევანდელი ბუნება ზოგიერთ ადგილებში, სადაც გადაშენების გზაზე არიან დამსგავსი ცხოველები, ფრინველები, ეკოლოგია, გარემო, სადაც გამონაბოლქვი წამოავს ადამიანებს. და გარდა ამისა, აი გამონაბოლქვის გარდა, ქევანდელი ტრანსპორტი არის უსაფრთხო, ძალიან შედარებით ჩვენ მომწყვენი, როდესაც ადამიანები ხდებიან ავტოკატასტროფაში და ფატალურად ამთავრებენ თავიან ცხოვრების დღეს. და ამაში თავ ჩამოუვარდები სამწუხაროდ ევროპის ქვეყნებს. 2016-ს ყველაზე დიდი რაოდენობით მსხვერპლი ფატალური შედეგით დამთავრდა საქართველოში ევროპის 50 ქვეყანასთან შედარებით. ეს ძალიან სამწუხარო ფაქტებია, ეს ძალიან სამწუხარო რეალობაა და ამას როგორმე უნდა ეშველოს რაღაცი, რაღაც უნდა დაუპირისპირდეს აი ამ დღევანდელ ეკოლოგიურ მდგომარეობას, რაღაც უნდა დაუპირისპირდეს ისეთი ახალი, ისეთი სატრანსპორტო ტექნოლოგია, რომელიც პირიქით კი არ დააბინძურებს ეკოლოგიას და გარემოს, პირიქით იმუშაოს მის გაჯანსაღებაზე და მის გამოსწორებაზე, მის გასუფთავებაზე. ასეთი ტექნოლოგია არის ახალი ინოვაციური ეკოლოგიური ტრანსპორტი, SkyWay ტრანსპორტი, რომელიც მეტი ზემოთ მაღალი სიმკითის მქონე პროცესზე გადაადგილდება და ის ძალიან მოხერხებულია სამგზავროს და წესების გადასაზიდად. და როდესაც ჩვენ ვთქვით, რომ ბატონმა ანატოლი იუნიცკიმ შეიმუშავა და გამოიგონა ეს ტექნოლოგია, დააფუძნა კომპანია და მან დაიწყო დაუხალავი მუშაობა აი ამ ტექნოლოგიის მთელ მსოფლიოში დასანერგად. 2016 წელს უკვე გამოუშვეს პირველი სატრანსპორტო სახეობები და მას შემდეგ მოყოლებული აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიამ ძალიან ბევრ საერთაშორისო გამოფენაზე მიიღო მონაწილეობა, ძალიან 19 საერთაშორისო გამოფენაზე იყო წარმოდგენილი ბერლინიდან სინგაპურამდე და ყველგან ყოველთვის ძალიან დიდ ინტერესს იწვევდა აი ამ კომპანიის მიერ წარმოდგენილი ახალი სატრანსპორტო ტექნოლოგია. და ჩვენ ზუსტად ამის შემდეგ აი ასეთი ცნობადი რომ გახდა ეს SkyWay ტექნოლოგია, SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგია, აი ამდენი ინვესტორი რომ მოიზიდა აი ამ კომპანიამ, ზუსტად აი ამის შემდეგ გვაქვს კიდევ უფრო დიდი და დიდი მოლოდინი გვაქვს, რომ ეს კომპანია მართლაც წარმატებით დაამთავრებს აი თავის დაგეგმილ 15 ეტაპს. როდესაც კრაუდ ინვესტინგის მოთხოვნით 15 ეტაპად დაინერგა აი ამ კომპანიის განვითარება, სატრანსპორტო სახეობების შექმნა, მისი სერტიფიცირება, მისი სადემონსტრაციო წარმოდგენა, აი მასზე ტესტირებების და გამოკვლევების და დაწესების ჩატარება, რის შედეგად უამრავი მოწყობა და ძალიან დიდი პრესტიჟული გამოხატულება ხდება აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიამ. ეს გამარჯვების 11 სახეობაა შექმნილი უკვე SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგიაში და აქედან 7 არის სამგზავრო. სამგზავრო საშუალებები არის როგორც ქაროსნული, ისე მაღაჩქაროსნული, როგორც საქალაქო, ისე საქალაქთა შორისო მოძრაობისთვის განკუთვნილი. ის შექმნილია სხვადასხვა რეგიონისთვის, სხვადასხვა კლიმატისთვის. მას აქვს დახვეწილი დიზაინი და შესახედავად ძალიან ლამაზია და ძალიან კომფორტულია მოსახმარებლად. ამავე დროს მასში არის ჩამონტაჟებული ყველაზე მთავარი ის, რაც გამოარჩევს ყველა სხვა ტრანსპორტისგან SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგიას. პირველ რიგში ეს არის, რომ აკუმულირებადი სისტემები აქვს მასთან, თვითონ წარმოქმნის თავის სამყოფ ენერგიას, ზის ენერგიიდან გამოიმუშავებს იმ ენერგიას, რითიც მერე თვითონ გადაადგილდება. და წარმოიდგინეთ, რომ თვით განმავლობაში
Είμαστε χωστιαρμένοι τα ενεργεία στα μαούσα, στα κομμαλίδες αυξής, δηλαδή δίπρε η συνήμωση χμάνεν θέλει φρισκά μοβοπασί. Αν το μάει αν θες αμοβήσει τα ράχνεις αμοβάς, πέντα δράσκεδε το, αν δεν δε αυξήσε πά, δία του άραμ, δία γκάρε μοσί τα σαν, και σύνασλε, εσύ αριστούστας, σύνασλε κίνητας, δία ρηχοτάμες όλοι εν κρέστα. Δούτα τρεις σύνασλες κάρτα κρέστα. Εσά κομμολύρε της πατήσης. Ενώτι είμαι ενεργείας, ρασάστε μισθολογανίας, ρασάστε αργά γκάμολυκ ενέβα με εσέντες μισή μοζραώπης τα μισή κάτω ασκήνευτης τρός. Ήταν κίνδελ με όρο μισθολογανί. Αλλά αχασιάσες καλύτες τα τρεσπότωτα εχαμογές. Εσ' αρέσει, με υποπρεύω. Αγι άμα ρεώτ σειράζεται τρανσπορτ και μοδραώτς. Δεν ρωγωστρήσεις, εσ τρανσπορτ και μοδραώτς με ορεγόνεσαι. Απεύλοι αμίσοι ήταν σχέδι. Ήσαμ, όπω πρεγάμω ρίσχαος, όλα να ρισάξω το στρατηγαν τρέις, έγαν ρωγωγάσανεκ με κουέν, σλάιδι. Ήκ, ρωγωγικό γαλαγεύολοι μανχανεύτη, ρωγωγικό τσάλαγεύολες μανχανεύτη, ο μοδραώτς. Σάθοβεψη, όμως σε ήθελα σάθοβες κάψατες εστάς όλες τα αδομιερικά όλες τας. Αν δρός, αν σάθοβες τρώσας, εσ άμουσαμε πολύ δράβευε και δεν θα κλείδε εγώ φρόμετα αβεντζούρος τα κάρτα κρες ουάρ κόκκι κόκκι χάι αν θέλαντας τσουές εγώ μοβίας τα κάρεμος. Αι, εγώ κάρεσο, με όλε μισνολοβάνε εσ άρεσ თუმცა ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რადგან თვითონ სახელწოდებას აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას აქვს სინოდიალი სატრანსპორტო ტექნოლოგია. სინოდიალი სატრანსპორტო ტექნოლოგია ეს ნიშნავს, რომ მის რელსში გაყრილი არის, ჩავაგებული არის წინასა დაზამული სინოდი, წინასა დაჭემული სინოდი, რომლებიც შემდეგ დაფიქსირებულია და შეისრულებულია აი ეს სპეციალური შემავსებელი. ეს შემავსებელი ძალიან ბევრ რამეზე მუშაობს. ჯერეთი დაფიქსირებს აი ამ სინებს და მოძრაობას უზღუდავს მას. შემდეგ ეს შემავსებელი მუშაობს ყველანაირ დაწვრთვაზე, რაზეც რაც მოდის აი ამ რელსზე. და ამავე დროს ის ახშობს ხმალს, რომელიც წარმოიქმნება ნებისმიერი ტრანსპორტის დროს. როდესაც ის გადაადგილება. ამ შემთხვევაში სკაივეის სატრანსპორტო ტრანსპორტი არის უხმაურო და ის უძლებს ყოველგვარ დატვირთვას. და გარდა ამისა, აი ეს წინასწარ დაჭიმული სენადი მუშაობენ იმაზე, რომ თუნდაც რომელიმე ბიჯი, აი თუნდაც რომელიმე ბიჯი, როდესაც ჩვენ ვაპარაკობ სინებიან ტექნოლოგიაზე, ხოლო გაჩვენებს ტრანსპორტს, სადაც არის ბიჯები, ხო? აი ეს სატრანსპორტო გზა, აი ეს მაღალი სიმტკიცის რელსები არის დაბჯენილი ბიჯებზე. და თუ ეს ბიჯი, ნებისმიერი ბიჯი თუ გამოვიდა მდგომარეობიდან, SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგია არ ჩამოიწევა, ფორსელს არ ჩამოინგრევა, არ ჩამოწყდება ეს სინოდი, ნახეთ აი ეს სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზა არ ჩამოწყდება აი ნებისმიერი ბიჯი, რომ გამოვიდეს მოქმედებიდან, დავუშვათ რა აფეთქსა, დავუშვათ რაღაც კამიკაზე მის აფეთქა. სიტყვაზე ვლაპარაკობ, ბოლო რა თქმა უნდა ესენი ყველანაირად იქნება დაცული იმ პერიოდში, როდესაც SkyWay ტრანსპორტი იქნება მოქმედებაში. და თუ ეს ბიჯები გამოვა მდგომარეობიდან, ერთდროულად რამდენიმე სკი, აი ეს სინოდიანი გზა მხოლოდ ჩამოიწევს, უბრალოდ რეზინებით ჩამოიწევება ოცნავ და სატრანსპორტო ტექნოლოგიები გაივლის, სატრანსპორტო ერთეულები გაივლის და მერე შესაძლებელი იქნება მისი აღდგენა. ჩვენ გვაქვს რამდენიმე სახეობის გზა, ხისტი, ნახევრად ხისტი და რეკადი, რომელიც სხვადასხვა მდგომარეობის დროს გამოიყენება. აი ეს სატრანსპორტო ტექნოლოგიები, აი ეს სადემონსტრაციო და სატრანსპორტო გზები და აი სატრანსპორტო სახეობები წარმოდგენილი არის მარინა გორკაში, ბელორუსიაში, ქალაქ მინსკთან ახლოს. ეს არის პატარა
პატარა ასე თქვა სამხედრო კეთის ქალაქი, სადაც აი ეს ეკოტექნოპარკი არის განლაგებული Skyway-ის და აქ არის გამოცდილი აი ეს ტექნოლოგიები აქვს მიმიჭებული. მათ აქვს მიმიჭებული სერტიფიკატები ყველა მათგანი, რაც დანერგილი აი აქ მარინა გორკაში, ყველას აქვს მიმიჭებული სერტიფიკატი და ის მას შეუძლია რომ დაინერგოს ნებისმიერ ქვეყანაში. Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია ამაგორებო ასევე არის უსაფრთხო, ხო? მას ყოველგვარი სახისაგან, ანუ რელსიდან გადაცემისგან, იცავს სპეციალური ამის საწინააღმდეგო, რელსიდან გადაცემის საწინააღმდეგო სისტემები, რომელიც უსაფრთხოს ქმნის მაღლა აყვანელი ტრანსპორტის გადაადგილებას. და აი აქ მცდომი ადამიანების უსაფრთხოებას იცავს მაქსიმალურად. მეგობრებო, Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია აქვს თავისი უახლესი საწარმო, სადაც ხდება დამუშავება და აგება აი ამ სატრანსპორტო ერთეულების, ამ სატრანსპორტო სახეობების, რომელიც გამოცდებს შემდეგ ხდებოდა მარინა გორკაში და რომელიც უნდა შემდეგ განლაგდეს და დაიმერგოს მსოფლიოს ქვეყნებში, როდესაც ამის დრო და ამის შესაძლებლობა იქნება. ახლა მე მინდა გითხრათ, რომ მიმდინარეობს მუშაობები რამდენიმე პროექტზე, რომელიც ძალიან სერიოზულია, უსერიოზულესი ისინი არახია პროექტებია და ეს პროექტები ხორციელდება დღეს უკვე, რეალურად ხორციელდება ეს პროექტები, მეგობრებო. აი თუნდაც ეს არის ინოვაციური ცენტრის მშენებლობა, არაბეთის გაერთიანებული ემირატებში, შარშასა და დუბაიში კიდევ უნდა აშენდეს და მიმდინარეობს სამუშაოები. აი ეს ხელანდელი რეალობისთვის ახალი და ინოვაციური ტრანსპორტის განერგისა და აი აქ ადამიანები მალე ივლიან რეალური კაიეს, რეალური ტრანსპორტის. ყველაზე დიდი ამბიციური პროექტი კი მაინც არის შარჟის კაიეს ინოვაციური ცენტრის მშენებლობა, რომელიც ამერიკის უნივერსიტეტის ბაზაზე მოქმედებს. აქ მიმდინარეობს უდიდესი სამუშაოები, აქ ძალიან დიდი მიშახელია დასაქმებული. მეგობრებო, ეს შარჟაში, არაბეთში, არაბეთის გაერთიანებული ემირატებში, აქ აგრესიული ბუნებაა ძალიან, ძალიან ცხელი, უზომოდ ცხელი ბუნებაა, გავარვარებული ქვიშის ქვეყანაა და თუ აი აქ არაბეთის გაერთიანებული ემირატებში კარგად მოიწვიდეს ხელს ეს Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია, თუ აქ შესანიშნავად ჩააბაროს გამოცდას და ეჭვი არავის არ ეპარება, რომ აი აქ არაბეთის გაერთიანებული ემირატებში დანერგილი ეს ტრანსპორტი იქნება მთელი მსოფლიოსთვის ახალი ინოვაცია და მთელი მსოფლიოსთვის დაინტერესო, ამაში არავის დღეს არავის არ ეპარება ეჭვი, მეგობრებო. და აი ზუსტად აი აქ შარშაში ისეთი სახის სამუშაოები ტარდება, რომ ეს ადვილად იქნება მერე ინტეგრირებული აი ეს ტრანსპორტი სხვა რეგიონში, სხვა კლიმატურ მდგომარეობაში და სხვა სიტუაციებში. აი ეს არის სლაიდები შარჟის ინოვაციური ცენტრის შესახებ. ეს არის რეალური ფოტო, როდესაც შარჟის ემირა იმყოფებოდა იუნიბუსში და როდესაც ის შეხვდა Skyway-ის გენერალურ, Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის გენერალურ კონსტრუქტორს და მთლიანი გუნდს, რომელიც სამუშაოს აწარმოებს აი აქ შარშაში, და რომ ძალიან გულითადი შეხვედრა, ძალიან საინტერესო შეხვედრა და ეს გააშუქა თემა არაბეთის გაერთიანებული ემირატების და არა მარტო ამ ემირატების მასობრივი ინფორმაციის საშუალებებმა და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი
მოვლენას გაიგეს და ტრანსპორტო ტექნოლოგიისთვის. აი, აქ რეალურად შენდება ეს არის გამოსახულება რეალური ფოტოების, სადაც გადის აი ეს ბიჯები მშენებლობის პროცესში, აქ შემდეგ გაივლის მასზე სატრანსპორტო გზა, აი ეს სკაივეი-სიმებიანი სატრანსპორტო გზა, რადგან ივლის ჩვეულებრივ ტექნოლოგია სკაივეის ტრანსპორტ იმეკობრება და ეს შოხს აღარ არის პერიოდი, ეს პროცესი. როდესაც ჩვენ ამას მოვესწრებით, როდესაც ჩვენ ამის მომწრედი ვიქნებით, როდესაც ჩვენ ამაზე გავაკეთებთ ორიენტაციას, როდესაც ამისაც შესაძლებლო დაიქნება აი აქ ჩავაკიდეს და დაათვალიერებს კიდეს აი აქ აშენებულ და დანერგილ სატრანსპორტო ტექნოლოგიას, ისევე როგორც სადემონსტრაციო საჩვენებელ შენებობებს აქვალიერებს ხალხი და სკაივეის ინვესტორები და არამარტო ინვესტორები იქ მარინა გორკაში, სადაც ყოველდღურად იმართება ხოლმე ეკოფესტები და უახლესად დიდი რაოდენობის ადამიანი იღებს მონაწილეობას ამ ტრანსპორტის აქვალიერებაში, მასში, ამ ტრანსპორტში ჩაჯდომით და გასეირნებით და შემდეგ ისინი თავიანთ ახტასებას და თავიანთ დამოკიდებულებას გამოხატავენ ხოლმე თავიანთ ახლობლებთან, როდესაც ისინი კონტაქტიან თავიანთ ქვეყნებში. ძალიან ბევრი ქვეყნებიდან ჩადიან ხოლმე აქ მარინა გორკაში დამთვალიერებლები და მინდა გითხრათ, რომ ასევე იქნება, როდესაც ემიგრაციაში დამთავრდება ეს მშენებლობა და ის გაივლის პირველი რეალური მატარებლები, პირველი რეალური ტრანსპორტი და ეს იქნება სოფლიოსთვის საჩვენებელი ინოვაციური ცენტრი, რომელზეც გააკეთებს აქცენტს მთელი მსოფლიო. ეს იქნება ის პლატფორმა, საიდანაც შემდეგ კაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგია ყველა ქვეყანაში გადაადგილდება. აი, გავსვლა ყველა ქვეყანაში დაიწყეს სამერყად. თუნდაც აი ორი პატარა სლაიდი შევადაროთ ერთმანეთს. მეგობრებო, იყო მცდელობები სხვადასხვა დროს, რომ გაეკეთებინათ ასეთი ტრანსპორტი, რომელიც მეორე დონეზე იქნება დაყვანილი და რომელიც ასეთი ისე გამწესავდა დღევანდელ აი იმ საცობებს და იმ უზარმაზარი რაოდენობით, ენ რაოდენობით ტრანსპორტს, რომელიც მოძრაობს დღეს სატრანსპორტო ქსელებზე, მაგისტრალებში, ქალაქის ქუჩებში თუ საპორტო ზონებში. იყო ასეთი მცდელობა, ეს იყო რამდენიმე სახის ტრანსპორტები, მაგრამ ეხლა ჩვენ წარმოვიდგინეთ, აი რა, ჯერ თვითონ მატარებელი როგორი არის, ძალიან დიდი მატერიალური ხარჯებია მისი აგებისთვის გამოყენებული. ასევე აი ეს ბურჯები, აი ეს ბიჯები, რასაც ასე ვთქვათ, რაც იჭერს აი ამ გზას, რელსებს, როგორც მოძრაობს მატარებელი, რა ძალიან დიდი მატერიალური ხარჯებით შენცველია, მასალების მხრივ, დაფინანსების მხრივ, აშენების მხრივ, ადამიანური რესურსების და ყველანაირი ხარჯების მხრივ და ამას უპირისპირდება დღეს, არა, უპირისპირდება არა ორი სიტყვა, უპირისპირდება კი არა, ჩანაცვლება სპირდება დღეს ტექნოლოგია, რომელიც აი ასე ძალიან მცირე დანახარჯების მქონე სატრანსპორტო გზაზე, სიმებიან სატრანსპორტო გზაზე გადაადგილდება. ახლა როგორ შეიძლება ამ ორი ტრანსპორტის აშენების ხარჯები შევადაროთ ერთმანეთს? რა თქმა უნდა, სკაივეის ტრანსპორტის გზების აშენების დროს ძალიან ბევრჯერ, 6-ჯერ, 8-ჯერ, 10-ჯერ სხვადასხვა ტრანსპორტის ხარჯები არის შემცირებული, მშენებლობის ხარჯები, მასალების ხარჯები, ფინანსები, დრო, ყველანაირი ეკონომიკური მაჩვენებლის კაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგიის აგება და დანერგვა
все превантилировал, не объяснили, что транспорта к зеби смешение было, а вся пола транспорта смешала, а все это пилу никши, сонда сини, там ром, скайне, са транспорта, так вот, я сарчу, все пара найди, сарчуави, ара найди, и сарас пола дхурас чирпева, пола схватаки технология. Рамхева плюс есть, рамхева бе, накладе дана харчия есть, технологии есть, рисовали, базарсе гасплестус энцадеба да дхэс маслас реалурод скайвейс сатранспорто технология реалурод энцадеба базарсе гасацвала сапонто бюджета гасацвала имитом ром укве им дгомареубашия эс транспорт им дгомареубашия эс компания имденад укве ман моипова ахиарება да имденад уалтернативо ეკოლოგია ერთო ის აუცილებლად უახლეს პერიოდებში თავა ბაზარზე და ის ადამიანები ვინც აქ ინვესტორები არიან აი ამ ძალიან ბედნიერ ხეს მოესწრებიან მოესწრებით ძალიან შემჭიდროებულ ვადებში რადგან SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარება დაიგეგმა 15 წელსაც და ეს წელი განმავლობაში გაცულია უკვე 13 ეტაპი დღის მდგომარეობით. აი ეს აქციების გაყიდვა, კრაუდ ინვესტინგი, ინვესტირება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან. უკვე მისულია იმ ფაზაში, რომ ეს პროექტი, ეს ტექნოლოგია იმყოფება თავისი განვითარების 14 ეტაპზე. და დღევანდელი პირობები მიჩნეულია, რომ ის ძალიან მალე დახურავს აი ამ 14 ეტაპს და დამრჩება ერთი, ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე ძალიან საინტერესო, ყველაზე გადამწყვეტი ეტაპი, ეს იქნება 14 ეტაპი, როდესაც SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგია იქნება ტრამპლინის ფორმაში, ტრამპლინის ситуацияში, რომ იქიდან უკვე ძალიან ცოტახა გაჩნდა ბაზრამდე, საფონდო ბიჟრამდე და როდესაც ჩვენ დღეს კიდევ ძალიან იაფად, ძალიან მიზერულ თანხად აი ამ SkyWay-ის აქციებს, ეს ზუსტად იმის ნაჩვენებელი იქნება, რომ ძალიან მალე ადამიანები მიიღებენ იმ წინასწარ საგიგნიო ძალიან მაღალ შემოსავალს, რასაც პირდება აი ამ კომპანიის დაფუძნების ან რეგისტრაციის პირობებში ჩადებული ასეთი ერთ-ერთი პირობა. როდესაც SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგია იქნება ბაზარზე, როდესაც მისი აქციები იქნება ბაზარზე, მისი ერთი აქცია მინიმალური ღირებულები იქნება წარმოდგენილი 1 ამერიკულ დოლარად. ეს რაც ნიშნავს, მეგობრებო, დღეს ჩვენ ერთ აქციას რეის მდგომარეობის ყიდულობს, სადღაც 1 ცენტად, 1.5 ცენტად ადაც კი არა, უფრო ნაკლებად. და ერთი აქცია შეადგენს შემდეგ ფასადზე 1 დოლარს. 1 დოლარის კონფასი იქნება. პირველივე წუთიდან, პირველივე დღიდან ძალიან დიდი მოგების და ძალიან თავისი ჩადებული ინვესტიციის გამრავლების დიდი შანსი აქვს ადამიანებს. დღეს მდგომარეობით მე ვთქვი, რომ კრაუდ ინვესტინგი, ანუ სახალხო დაფინანსება, ანუ აი ამ აქციების გაყიდვიდან მიღებული შემოსავალი, აი ეს მდგომარეობა არის ზუსტად 15 ეტაპზე. და ახლა გვაქვს აქციის ასეთი პაკეტები მაღალი დისკონტით. ადამიანი, რომელიც რეგისტრირდება პირველად აი ამ კომპანიაში, მას აქვს საშუალება დღეს მდგომარეობით შეიძინოს აქციის პაკეტები მაღალი დისკონტით. რა თქმა უნდა, აი ამატო ახლა დარეგისტრირებულს, ასევე იმ ადამიანებს, ვინც უკვე აქციების მფლობელები არიან და ვინც უკვე გააკეთეს თავიანთი არჩევანი გარკვეული პერიოდის მათაც ყველას დღეს აქვს შესაძლებლობა იყიდონ აქციები ძალიან მაღალი დისკონტით. და ახლა მე გაჩვენებ აი ამ დისკონტს, რომელიც
გვაქვს ხეის მდგომარეობის SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიაში. მეგობრებო, ეს არის $1,200-იანი პაკეტები და $6,000-იანი პაკეტები. აი ასეთი სახით გამოიყურება. ერთი 100-დან არა, ერთი ძველია, უკაცრავად ეს სლაიდი ძველია, ახლა მე გაჩვენებ ახალ სლაიდს, ჩემო მეგობრებო, სადაც სულ სხვა საქციო მაჩვენებლებია დაწერილი. და ამ სოთში გაჩვენებ, მაგრამ იქამდე სანამ ამ სლაიდს ნახა, გეტყვით, რომ აი ასეთი, აი ნახეთ, აი ეს დღეს მოქმედებს, დღეს მდგომარეობით მოქმედებს აი ეს პაკეტი 1.80-დან და 1.50-დან. ეს დამთავრდა მაგა რომელიც გვაქვს 1.80-დან და 1.50-დან, სხვა სექტემბერს დამთავრდა და ადამიანებს ჰქონდათ შესაძლებლობა შეეძინათ აი ეს აქციის პაკეტები მომატებული დისკონტით, მაგრამ დღეს მდგომარეობითაც აი ეს დისკონტი, აი ეს დისკონტი არის ძალიან მაღალი, ანუ ჩვენ ევროში ებულო 80 აქციას, როდესაც ყოველ შეურას ვდებთ $100 ერთი წლის განმავლობაში. ანუ ეს გამოდის, რომ $1,200-ის გადახდისას ერთი წლის განმავლობაში თავის უპროცენტო განვარდები 12 ქვეში, უპროცენტო შიდა კომპანიის შიდა განვარდები. როდესაც ვიხდით ჩვენ $1,200, ვდებით $1,600 აქციის ფობელი. ეს შემთხვევაში თუ ყიდელობთ $6,000-იან პაკეტს, გვაქვს დისკონტი 1.40-დან. ანუ ყოველთვიურად ვიხდით $50 და ერთი წლის განმავლობაში გადახდელი გვექნება $6,000 და შეძენილი გვექნება 24,000 აქცია. ეს ძალიან მაღალი დისკონტი ამეგობრებო. ასე თუ გავითვალით წინა, უდიდესი განმრავლება და უდიდესი გადიდება ჩვენი კაპიტალისა ძალიან ხელშესაძლებელია და ძალიან ადვილად მისაწვდომი იქნება. გარდა იმისა, მეგობრებო, როდესაც ეს კომპანია დაუფასდაზე, შესაძლებელი იქნება, რომ მისი აქციები გაიყიდო, იყიდო, გააჩუქო მემკვიდრეობის გადასცე. ერთი სიტყვით, მრავალნაირად გამოიყენა, ასევე სახელობის პროექტებში ჩადო. სახელობის პროექტები, როდესაც რაღაც აქციონერთა, ინვესტორთა რაღაც ერთი გარკვეული ჯგუფი აშენებს, რა თქმა უნდა უფრო ადვილი აშენებელია და უფრო მალე მთავრდება, უფრო მალე შემოდის იქიდან შემოსავლები, ანუ დივიდენდები და უფრო მალე ხედავს ადამიანი შენი შრომის შედეგს. შრომანი იმიტომ, რა თქმა უნდა, ანუ შეიძლება რომელიმე კონკრეტული ინვესტორები საერთოდ არ შრომობდნენ იმ სახელობის პროექტის აგებაზე, მაგრამ ადამიანმა ხო მიშრომა, ხო მიწვალა, ხო მოაგროვა თანხა, იყიდა აქციები, აი ზუსტად განგასწორდეს ფოტო, ადამიანი მალე ნახულობს თავისი შრომის შედეგს და თავისი გაწეული რისკის შედეგს. მეგობრებო, თავდაპირველად როდესაც ეს კომპანია ჩამოყალიბდა, რისკი ძალიან დიდი იყო, იმიტომ რომ ექვსი წლის წინ პროექტი მხოლოდ არსებობდა ხალხალზე, ნახაზებში, პროექტის სახით. მას რეალური გამოხატულებები არ ჰქონდა ასეთ ქვეყანაში და მსოფლიოში. იყო მხოლოდ პროექტით დადებული და მაშინაც კი, როდესაც ამსთან ასეთი მეტრი აი ექვსი სატრანსპორტო გზა იყო აშენებული, როდესაც ასეთი სატრანსპორტო საშუალება ჯერ არ იყო ანგებული და მეზონაზეც კიდევ გამოცდილი და სერტიფიცირებული, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი ამ კომპანიის, აი ამ პროექტის ინტელექტუალური ღირებულება იმდენად მაღალი იყო, იმდენად მაღალია იყო და იმდენად მაღალია დღეს, რომ ის დასაწყისში შეფასებული იქნა ჩამოყალიბების რეგისტრაციის დროს, მის ინტელექტუალური საკუთრება შეფასებული იქნა 400 მილიარდ 867 მილიონ, თუ არ ვცდები, ახლა ეს მოლოცხები არ მახსოვს და არ მახსოვს აი ეს წარმოდგენილი, ჩამთვალოთ, რომ 800 მილიარდ 867 მილიონი უკვე იმხელა დიდი რიცხვია, რომ დღეს ნებისმიერ კომპანიას, ნებისმიერ ბიზნეს კომპანიას შეიძლება ის
საოცნებოდ კონდეს გავსარი და Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიას აი ამ კომპანია სასაწყისშივე მას ეს იმდენად ძლიერი, იმდენად ინტელექტუალურად გამართლებული პროექტია და იმდენად ძალიან მაღალი ღირებულებისა ასე თონეს პროექტი, რასაც ეს ემსახურება და რასაც შემდეგში მოემსახურება, რომ ის ამ ხელაზე შეფასდა ინტელექტუალურ ღირებულებას. ჯერ მარტო ასედან გამოვნახოთ, ასე შევხედოთ აი ამ ტექნოლოგიის მნიშვნელობას, რომ ქაღალდს კი ის ძალიან უძირფასესი იყო და უძირფასესი არის. და მეთოდებს მან შემდეგ, როდესაც აშენდა სადემონსტრაციო ხაზები, როდესაც აშენდა ეს 11 სახეობის ტრანსპორტი, როდესაც ისინი გამოიცა და მათ მიიღეს სერტიფიკატები, როდესაც უკვე ნებისმიერ ქვეყანაში მათ დანერგვის და აშენების საშუალება, რამ ხელაზე დიდია მისი შეფასება, მისი ღირებულება, ის დღეს ეს პროექტი არის შეფასებული, ჩემო მეგობრებო. ესაა ჩვენი მოტივაცია. აი, აქედან უნდა დავინახოთ ჩვენ აი ამ კომპანიაში ინვესტირების მოტივაცია, რომ ეს არის უდიდესი მნიშვნელობის პროექტი, ძალიან მაღალ ღირებული ინოვაციური ტექნოლოგია თავისი თვისებებით, თავისი ყოველნაირი საშუალებებით. ის აღიმატება ყველა დღევანდელ პირველი დონის ტრანსპორტს, ყველა მაჩვენებლის და ყველა თავისი თვისებებით. და სწორედ ამიტომ ის იქნება 21 საუკუნის ერთ-ერთი მთავარი ტრანსპორტი. ამას აცხადებს კიდეც ბატონი ანატოლი უნესკი და მან თქვა კიდეც, რომ როდესაც გაიმერგება ეს ქვეყნებში, ხო, აი ეს მე უბრალოდ აღმოს ვამბობ, ციტირებას არ ვაკეთებ, ეს იქნება პლანეტის, დედამიწის ყველაზე მთავარი ტრანსპორტი და ის იქნება ეკოლოგიური. მეგობრებო, გარდა იმისა, რომ ეს ტრანსპორტი არის ეკოლოგიური და ეს ჩქაროსნული და აი ეს ძალიან კარგი თვისებები, მას აქვს ის ყველა თვისება, ის რაც კი შეიძლება, რომ ახასიათებდეს ტრანსპორტს და გამოირჩეოდეს ყველა ნებისმიერი ტრანსპორტისგან. ის ინოვაციურია, მიწის ზედა ტრანსპორტია, ჩქაროსნულია, უსაფრთხოა, ეკონომიკური, ადვილად ინტეგრირებადი, ეკოლოგიურად სუფთა და აი ამდენი თვისებების შემდეგ რატომ არ უნდა დაინერგოს ეს სოფლიოში, რატომ არ უნდა განვითარდეს ეს და რატომ არ უნდა მოგვევლინოს სოფლიოს პირველ უალტერნატივო ტრანსპორტად. ამაში დღეს ეჭვი არავის არ ეპარება და არც მე და არც თითოეულ თქვენთაგან ამაში ალბათ ეჭვი არ უნდა შეგვიპაროს, იმიტომ რომ ეს ტრანსპორტი დღეს თავისი თვისებებით და თავისი ხასიათით, თავისი ვიზუალით, თავისი მნიშვნელობით ძალიან შეუფასებელია და ის გადაარჩენს ამავე დროს ჩვენს დღევანდელ ეკოლოგიას, გაასუფთავებს, გამოიყვანს აი ასეთი გაუსაძლესად დაბინძურებული მდგომარეობიდან, ხაზს გაასუფთავებს, ადამიანებს შეუწყობს ხელს, რომ იცხოვრონ ჯანმრთელი ცხოვრების წესი. როდესაც ტრანსპორტი დაინერგება მთელ მსოფლიოში, ის თავისი განვითარების გზებზე, სადაც ის დაინერგება, შექმნის ხაზოვან ქალაქებს, სადაც კიდევ უფრო მეტი პერსპექტივა იქნება ეკოლოგიის და გარემოს გაუმჯობესების მხრივ. იქნება ეკოსახლები, ეკოლოგიური ბრუნკები, აი ამ ტრანსპორტთან ერთად. ბატონი ანატოლი უნესკი მუშაობს აი ამ საკითხზე, რომ შეიქმნას ეკოლოგიური სახლები, ეკოლოგიური გრუნტები, სადაც მოყვანილი პროდუქტი იქნება სასარგებლო და ჯანმრთელი ცხოვრების წესისთვის იქნება პირდაპირ ხელმისაწვდომი. დღეს, როდესაც ასეთი თავდაცვის ეკონომიური მდგომარე, ეკოლოგიური მდგომარეობა და როდესაც ასეთი
da pintura i volia care mo codi produkte di tari guaksu ta imit omrom es tanziane va care mo dan atmosfero dan hairi dan tele va in grunt esse tale no qua nese to es vostole fili tu ebis meri produkcia da i xdeba zustat hayam სუდი გარემო პირობების გამო დაბინძურება ამ კოდის პროდუქტების. რატომა დღეს, რომ ძალიან ძვირდეს და ძალიან ხელმისაწვდომი არ არის ყოველთვის ის ეკოპროდუქტები, რომელიც დღეს ჩვენ გაყოლთ სუპერმარკეტებში თუ მაღაზიებში, რაღაც გარკვეულ პატარა თარეებზე გვაქვს წარმოდგენილი, იმიტომ რომ დღეს ადამიანებს არ აქვს ეს საშუალება. ის ფინანსური მდგომარეობა რომ შეიძინოს ეკოლოგიურად მოყვანილ ეკოლოგიურ გარემოში მოყვანილი პროდუქტები, სასუქების გარეშე, შხამქიმიკატების გარეშე, ნებისმიერი ისეთი მნიშვნელობის დანამატების გარეშე, დამამდიდრებელი და ეს არა ასე ვთქვათ მეტი პროდუქცია რომ მიიღო საჰექტარო მოსავლიანობის გაზრდის გამო დანამატებით. ასეთი მიღებული პროდუქტები მეტყობა არის ძალიან ცუდი გამხმარებლისთვის და ზუსტად ეკოლოგიურად მოყვანილი პროდუქტები არის ძვირი. ჯდება ძვირი და იმიტომ ხდება მისი მაღალფასეთშიც გაყიდვა და იმ დროს როდესაც დაინერგება SkyWay ტრანსპორტი, როდესაც შეიქმნება ეკოლოგიური გრუნტები, როდესაც იქნება ეკოლოგიური სახლები და როდესაც იქნება ხაზოვანი ქალაქები, აი ას იქნება გაუმჯობესებული თვითონ გრუნტების, ნიადაგის ეკოლოგიური ფიქსირება და აქ ზედმეტი ძალისხმევა აღარ დასჭირდება ადამიანს, ზედმეტი რომ მოიყვანონ სხვა პროდუქტები. და ეს იმ პერიოდისთვის, იმ დროისთვის, ეს ეკოლოგიური პროდუქტები აღარ იქნება ასეთი ძვირი, რადგან ის მოიყვანება ბუნებრივ ეკოლოგიურ პირობებში და ყოველგვარი ხელოვნური ეკოლოგიური პირობების შექმნის გარეშე. ჩემო მეგობრებო, დასასრულს მე მინდა გითხრათ, რომ ხეს აი იმ დროს, როდესაც აი ეს კომპანია ემზადება მართლაც გასასვლელად ბაზარზე, ჯერ კიდევ არის დრო, ჯერ კიდევ არის საშუალებები, რომ ადამიანებმა მიიღონ მასში მონაწილეობის უფლება და მოიპოვონ მასში მონაწილეობის უფლება და მიიღონ მონაწილეობა. ეს საპატიო საქმეა, SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგიის ინვესტორობა. ეს არაა ჩვეულებრივი რიგითი კომპანიის და რიგითი ორგანიზაციის, რიგითი რაიმე ბიზნესში მონაწილეობა. ეს არის საუკუნის პროექტი, ეს არის ის პროექტი, რომელიც არამარტო შემოსავალს და ფინანსურ და მატერიალურ კეთილდღეობას მოგიტანს, ის ამავე დროს იქნება უახლესად დიდი მეორე სხვა კეთილშობილური მიზნებით დატვირთული, რომ ის იქნება ჩვენი ხვანდელი დღის, ჩვენი მომავლის, ჩვენი შვილების, ჩვენი შვილიშვილების და საერთოდ მომავალი თაობის ის მნიშვნელოვანი საშუალება და მნიშვნელოვანი კომპანია, რომელიც მათ ცხოვრებას გაუმჯობესებს, რომელიც შექმნის რეალურად სუფთა გარემოს და ადამიანის მიერ რამდენი წლების განმავლობაში ჩარევის შედეგად ჩვენ მოყოლებული იმ წლებიდან, როდესაც ადამიანი იგონებდა ახალ ტექნოლოგიებს და განსაკუთრებით მეოცე საუკუნე ბოლო 100 წელიწადი გონდათ არის ის უზარმაზარი ტექნოლოგიური ცვლების და ტექნოლოგიური მიღწევების პერიოდი, როდესაც საქმე უნდა ძალიან ბევრი სახეობის ტექნოლოგია განვითარდა, მაგრამ ამავე დროს ამ ტექნოლოგიებმა ძალიან ბევრი ზიანი მოუტანა და დამიწაწეს საერთოდ ჩვენს მოსახლეობას. დადგათ დრო შევაჩინოთ ეს სიტუაცია, დადგათ დრო ბოლო დაეს, ბოლო მოეღოს და წერტილი დაესვას იმას, რომ ბინძურდებოდეს გარემო, ბინძურდებოდეს ეკოლოგია, ბინძურდებოდეს ადამიანის სახლი. დედამიწა ხომ ჩვენი სახლია მეგობრებო, ჩვენი ოჯახების სამკოფელი, ჩვენი სახლი ყველასთვის. აი
Unde volum nu să mai. Unde ce cerbe te sprotu și zver ce cerbe să mere u cuslit am o de sucan. Am un cuslit unde dobi să am. Gabin zure zat el de caxelte. Unde caxelte misi u cusla am unde da iscoti procese. Odată ikne vaja mi ani mobilize pune. Da ikne vaja mi ani ima tule kit kerova ce izveda. Kamu gaun to beso ta ga ke to shobu skaremo rad kan me ko to ko talen kargat gachna chuen ma pevan to ma situacie ma chuen ma pevan de ma da chake ke ma khoroba kola fer mai mara chuen gamo i are ko chuen kamo ba shiro ekologia garemo adamen sa khore zo chirte ba mokhile ba chirte ba mova chirte ba gasuktao to da chirte ba în comarul din camusulara și crescua, cer că de largă de ule a pandemie, ne covrăbă, cer că de sași șorbițină și oar, cer că de și să trebuie să facă naclevă dită, ne vadă naclevă dită, este văd naclevă dită, îi se țin a informației cu gox, mă tram, cer că de largă de ule a sași șorbă, se mi-a romare, se văd și vaccină, dar are se văd, îi se șoale de pirat, în care ce am felit pe oameni, უცხო ფერის შეხება. დღეს მხოლოდ თქვათ პრევენციული საშუალების მონიტორინგი. დღეს მხოლოდ თავდაცვა შეგვიძლია. მეტი არაფერი მეგობრებოდა. ზუსტად თავდაცვა იქნება ხელშეკრულება და უფრო ადვილი როდესაც იქნება გარემოს მდგომარეობა დაცული და ეკოლოგიურად სუფთა გარემო იქნება ჩვენს გარშემო. აი ამის წინ უნდა წავიდეთ. Sofio, am scenul de tau de scasă pe Europa. Vorem, vorem, visezi gamot lăbis, orăm lăbis, ne, tau de pe Dalian, pe ora, pe rozu, gamot temepși, orietas, ormota, ormota, fi plăscut, când am în gineton, tu ase gaxtel, da, e prevandele transportul cam vizare, da, prevandele situație, ia se gamra leba, როდესაც ყოველდღიურად მაწოლობს ტრანსპორტის ცენტრში და ყოველსაუბრად უბრალოდ წარმოუდგენლად რამის გეომეტრიული პროცესი პროგრესის მაწოლობს ტრანსპორტი აი ამ პირობებში იყო ასეთი შედეგების დადებული რომ გენეტიკურად დამახინჯებული ადამიანები მუტანტი ადამიანები დაიბადებიან შემდეგ მეგობრებოდა ყველა ხმა დაგვიფარეს აი ამ სიტუაციებით არებისაც უკვე შვილებს შეეხება საფრთხე მომავალ შვილებს და მომავალ თაობას შეექმნება საფრთხე ამიტომ დროდა უნდა შემოკრათ დღესვე განგაშისწარები ეს განგაშისწარები უკვე 6 წელია ამ განგაშისწარებს მომსახურებით ჩვენ ის ადამიანები ვინც კაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგიაში მოვიდეთ და მის განვითარებაზე და მის დანერგვაზე და მის შესახებ ინფორმაციის მიცემაზე რომლად ადამიანებისთვის. ეს ჩვენ ვიცით, ეს ჩვენ ძალიან კარგად მოგეხსენება, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა მოიტანოთ იმ ადამიანებს, რომელიც ჯერ ამაზე არაფიქრებულა, ვისაც ჯერ ამისთვის აი ამის განსაზრებლად არ ჩაუტარებია ნებისმიერი რაიმე კონცეფცია და როდესაც ეს ადამიანები, როდესაც ჩვენ ინფორმაციას მისცემთ ძალიან ძველ ადამიანს, ეს იმის მაჩვენებელი იქნება, რომ მას მოეწონებათ ეს ტელეფონი. კეთილგონიერი ადამიანი, ვინც კეთილგონივრად, ვინც კეთილგონივრად აზროვნებს, როგორ შეიძლება, რომ აი სატრანსპორტო ტექნოლოგიას არ დაუჭირდეს მხარი, როგორ შეიძლება, რომ აი სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებაში არ მიიღოს მონაწილეობა. მე რადომ დღეს არ არის ეს ფინანსური შესაძლებლობები? მე რადომ ხელფასი დაბალია, პრესია დაბალია, ცხოვრების დონე დაბალია? აქ კაიროში სატრანსპორტო ტექნოლოგია ადამიანებს აძლევს საშუალებას, რომ მასზე მორგებული, ნებისმიერ ფინანსურ მდგომარეობაზე მორგებული სახის სააქციო პაკეტები შეიძინონ. არის აქ ისეთი პაკეტები, რომლებიც შეიძლება შეიძინონ მეორეებმა, ბიზნესმენებმა და თუნდაც ძალიან დაბალი ფინანსური შემოსავლის მქონე ადამიანებმა. და სწორედაც ეს კომპანია, ეს ტექნოლოგია ხომ იქითკენაა მოწოდებული, როდესაც დღეს თუნდაც
Ах, ძალიან დაბალი ფინანსური შესაძლებლობა და გააკეთებს არჩევანს, გააკეთებს ინკასოს გონივრულ არჩევანს და აქ ჩადებს საუცნიერ რაღაც ეკონომიურად ისეთი საშუალებებით მოზიდულ სახსრებს ნანო თავის დღევანდელ სიტუაციაში მისი საშუალებას აქ რომ ჩადოს, ზუსტად აი ამის შემდეგ როგორც საზოგადოება იქნება ეს კომპანია, ეს ხომ ისიდან ხება იმართულ, რომ ამ ადამიანს შეუმსუბუქდეს შემდეგ ფინანსური მდგომარეობა, მიიღოს დივიდენდი, ჰქონდეს საშუალება, რომ დამოუკიდებლად შეძლოს თავის რჩენა და ოჯახის რჩენა, ჩემო მეგობრებო. ხუმრობით აი ასეც ამისაც ამბობ ხოლმე ზოგჯერ, რომ წარმოიდგინეთ, რომ კაივე სატრანსპორტო ტექნოლოგია როდესაც იქნება ბაზარზე, როდესაც იქნება ის საშუალება, რომ დივიდენდები მიიღოს ადამიანმა. ახლა მინდა გითხრათ, რომ არ არის აუცილებელი ბაზარზე გასვლა კომპანიის, მას ისედაც შეუძლია კომპანიას თუ კი დაუდგა თავის გზებს, თავის ტრანსპორტს, თავის ტრანსპორტის მსოფლიოში და ძალიან ბევრ სატრანსპორტო გზებს ააშენებს, ბაზარზე გამოსვლისას შეუძლია დივიდენდები დაარიცხოს თითოეულ აქციაზე აქციონერებისთვის, ინვესტორებისთვის. და ვლაპარაკობ იმ შემთხვევაში, რომ როდესაც აი ადამიანს ექნება უკვე აი საშუალება, რომ მას ექნება დივიდენდი, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ტრანსპორტი მოძრაობს დღისითაც, ღამითაც, ადამიანს შეიძლება დღისის შესვენების დროს ან საღამოთითაც ადრე მოვიდეს სახლში, დაღლილია დაუშვათ სამსახურის შემდეგ და ჩათვლემას. ფოტოს დაამარკინეთ, რომელსაც მას წინავს, როდესაც მას ეძინება, ხო იმ დროსაც კი შემოწევას მოუკანდეს და ტრანსპორტო ტექნოლოგიას, რაც მონდა ასეთი გასაგებლად სიტუაცია. და რომ ჩვენ ისედაც კარგად ვიცით, რომ როდესაც ჩვენ ვეცება კომპანიის აქციები, ჩვენ არ ვმუშაობ, ჩვენ ჩვენ საქმიანობას ვახცევებს, ჩვენ გვაქვს ჩვენი ჰობი თუ ჩვენი ოფისური სხვა სამუშაო, აი აქედან დამატებით დივიდენდები ერიცხება ჩვენს აქციებს, ჩვენ მას ვიყენებთ ჩვენი საჭიროების მიხედვით. ამჯერად ახლა აი ამ საკითხებზე რა თქმა უნდა აღარ არის ძალიან ბევრი დრო გასამახვილი, მაგრამ ისედაც ხედავთ, რომ ძალიან საკმაოდ დიდი დრო გავიდა პრეზენტაციის საკითხები და შევა მეგრობო, მე მინდა რომ ის უყოვათ კეთილგონიერება, ვისაც არ აქვს აი აქ გაკეთებული ინვესტიცია, რომ მოიზიდოთ თანხები, აკუმულირება გაუკეთოთ თქვენს შესაძლებლობებს, ინვესტიცია ჩადოთ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიაში, მიიღოთ ორმაგი მოგება აქედან, კეთილშობილური მისიის დანერგვით, რომ გაგაზარდება გარემო და ეკოლოგია, და მეორე ფინანსური, რომ გაამრავლებს თქვენ ფინანსურ შემოსავლებს და იქნება ეს ძალიან კარგი თქვენთვის, თქვენი შემდგომი ცხოვრების და თქვენი შემდგომი მოღვაწეობისთვის. დიდი მადლობა, ვინც იყავით ჩემთან ერთად დღეს აი ამ ერთი საათის განმავლობაში. მიხარია თქვენთან ურთიერთობა და ძალიან სიამოვნებს, როდესაც აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის შესახებ ვისაუბრებთ ადამიანებს. თქვენს კითხოს, ჩემი სურვილი იქნება, თქონა არა, ჩემი სურვილი იქნება, რომ თქვენს გააკეთოთ ეს თქვენს ახლობლებში, მეგობრებში, ნათესავებში, სანაცნობო წრეში, გაუწიოთ ინფორმაცია მისცეთ მათ, გაუწიოთ დახმარება ამ ადამიანებს და მათ მიიღო მონაწილეობა ამ საუკუნის პროექტში, რომელიც იქნება მთავარი ტრანსპორტი ძალიან მალე და ძალიან ახლო მომავალში. მე ამის გემშვიდობებით დღეს და იმედ ვიპოვებ, რომ დღეს მიღებული თუნდაც პატარა, ძალიან ძალიან პატარა ზომის რაღაცი ახლა თქვენთვის იქნება მნიშვნელოვანი და შემდგომ ცხოვრებაში რაიმე გადამწყვეტ ნაბიჯებს მოგიტანს თქვენ და თქვენს ახლობლებს, თქვენს მეგობრებს, თქვენს გარემოცვას, თქვენს სანაცნობო წრეს. დიდი მადლობა, კარგად ვიმდებოდეთ, მოვალ შეხვედრა.